მოგესალმებით. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დასაწყისში გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. ასე არასდროს გამოტოვებთ ახალ ვიდეოს ჩემს არხზე. დავიწყოთ. დღეს გასწავლით აი ამ ლამაზი ნაქსოვის მოქსოვას. ნაქსოვი შედგება პატარა ფრაგმენტებისგან. ფრაგმენტები მეორდება ყოველი 4 თვალის შემდეგ და ყოველი 4 რიგის შემდეგ. ნიმუშისთვის ავკრიფავ 25 თვალს. თვალს გადავიტანთ ისე რომ არ მოვხსოვთ. შემდეგ პირველი თვალი, წაღმა თვალი. შემდეგ სამი თვალი უნდა მოვხსოვოთ, როგორც უკმა თვლები. ისევ წაღმა თვალი. სამი უკმა. წაღმა. სამი უკმა. რიგის ბოლომდე. მეორე რიგი. იქსოვება ასეთნაირად. გადავიტანთ პირველ თვალს ისე რომ არ მოვხსოვთ. სამი წაღმა თვალი. პირველ თვალს გადმოვატარებთ მეორე და მესამე თვალს ზევიდან. შემდეგ უკმა თვალი. ისევ სამი თვალი. სამი წაღმა თვალი. აი ამ მესამე თვალს გადავატარეთ პირველ და მეორე თვალზე. უკმა თვალი. ისევ სამი წაღმა. რიგის ბოლომდე. მესამე რიგი. პირველი თვალი გადაგვაქვს, ისე რომ არ მოვხსოვთ. წაღმა თვალი. აი ამ ორ უკუღმა თვალს ცალ-ცალკე მოვხსოვთ. უკუღმა თვალი, ნამადი. უკუღმა თვალი. წაღმა თვალი. უკუღმა თვალი, ნამადი. უკუღმა თვალი. წაღმა თვალი. აი ნახეთ, როგორ ახლოს არის ეს ორი უკუღმა თვალი. და ასე რიგის ბოლომდე. მოგსოვეთ მესამე რიგი. შემოვატრიალოთ წაღმა მხრიდან და ვქსოვთ ახლა მეოთხე რიგს. პირველი თვალი გადავიტანოთ. წაღმა თვალი. ნამატიანი თვალი მოგსოვოთ, როგორც წაღმა თვალი. უკუღმა თვალი მოგსოვოთ უკუღმად. Thank you.
დასერიგის ბოლომდე. მოგსოვეთ მეოთხე რიგი და ნაკსობი გამოიყურება ასე. შემოვატრიალოთ უკუღმა მხრიდან და ვქსოვთ მეხუთე გამამთავრებელ რიგს. პირველი თვალი გადავიტანოთ. საღმა თვალი მოგსოვოთ წამოთ. სამი უკუღმა. ეს მეხუთე რიგი მეორდება, როგორც ამ ზურის პირველი რიგია. პირველი რიგის გამეორება არის მეხუთე რიგი. მოგსოვე ამ ხელა რამდენიმე რიგი, რამდენიმე სექცია. წაღმა მხრიდან ნაკსობი გამოიყურება იასე. ძალიან ლამაზი ნაკსობი გამოდის. ეს არის ძირითადი უზურის მეორე რიგი. ჩვენ ახლა ვიმეორებთ აი ამ მეორე რიგს, აი ამ ფრაგმენტის მეორე რიგს. შეგახსენებთ, რომ უზურის ფრაგმენტები მეორდება ყოველი მეოთხე, შედგება ოთხი თვალისაგან და ოთხი რიგისგან.
ქსოვის ბოლო რიგს ვხსოვ. ეს ბოლო რიგი ამავე დროს არის პირველი რიგი ამ ჩვენი ნაქსოვის თითოეული ფრაგმენტისთვის. სამი უკუღმა, ერთი წაღმა, სამი უკუღმა, ერთი წაღმა. აი ესე გამოიყურება ჩვენი ახალი ნაქსოვი. აი დასრულდა ეს ბოლო სექცია. და აი ამის მერე იწყება უკვე ახალი. აი ეს იწყება უკვე ახალი, ანუ პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე რიგები. ასეთი ძალიან ლამაზი ნაქსოვი გამოდის უგუღმა მხრიდან. აი ასეთია. ხოლო ძაღმა მხრიდან ასე გამოიყურება. ჩვენი გაკვეთილი დასასრულს მიუახლოვდა. ამით მინდა დაგემშვიდობოთ.